ღია არის ჩემი ესო, ჩემი ქოხი კარავი. მე უშენოდ რა დავრჩა, საძარცვავ საბარავი. ყველაფერი შენიყავი განძი აურაცხელი. ყველაფერი შენ მოყვადა, ყველაფერი წაიღე, როცა ჩემგან წახვიდი. შენ რომ ჩემთან ყოფილიყავ, მე რომ შენითან ეხარა, ვაი მაშინ ჩემი ბრალი. ვაი უშველებელი, კარი უნდა ჩამირაზა, ურდულები დამეთო, განძის შიში და მარტო მტერი. მოყვარე ცაედამენტო, ეჭვდი გამამძვინვარებდა ყველა შენი მნახველი. ჩემიანი, შენიანი, უცხო, არა ქართველი. იმის შიშით ვინმეს რამე, გულში რომ არი გაევლო, გალავანი შემომბევლო და კარი ვჭერ დამეხშო ვინმეს. თვალი რომ ჩაეკარა, იქვე უნდა დამეხრჩო და ვინიცის, რანაირი ცოდვა უნდა დამეხრჩო. კარგი არიყავი, ჩემი, ჩემი საბედო. კი, ბატონო, ღია დამავს, ჭიშკარი და კარავი, არავისი შიში არ მაქვს, არავინ ხავს მოძულე. ის რაც მქონდა, შენი ღავი, შენ არახარ, არ არი, რაც არ არი, არ არი, ააფრინე ალალი.